კახეთის გუბერნატორმა თანამდებობაზე დანიშნა მკვლელობისთვის ნასამართლევი პირი. შენ როგორ ფიქრობთ, მკვლელი უნდა დაინიშნოს? მკვლელი თუა და მოკლა ვიღაცა, ის სხვა რამესაც გააფუჭებს, ხო? რატო უნდა დაინიშნოს ესეთი ადამიანი? ცოტა ხალხია, რა ვიცი, აბა ეხლა კრიმინალი და ისა კიდე გვინდა, არ გვინდა. სწორად არ მოიქცა ეხლა თავის თავად, რა თქმა უნდა. რატომ? მკვლელებს რა უნდა სათავეში? შეიძლება დაენიშნა, მაგრამ როგორც ეგეთი აი თუ შემთხვევით იყო და რაღაც უბედური შემთხვევა იყო, მასეთი რამე შეიძლება დაშვებულია და თუ არა და სხვა ამბავში მაშინ არაგამართლება არ იქნება. არ უნდა მიიღონ კაც, როგორ შეიძლება კაც ეგ? არაფერს არ შეიძლება, მაგის გაკეთება ნამდვილად არ შეიძლება. ისე დაასაქმე კი ბატონო, რომ შერი ხო არ იქნება. აი ეხა ციხეებში რო უყურებთ, რომ ხელობას ასწავლიან, რომ გარიყული არ უნდა იყოს საზოგადოებიდან, მესმის ეგა. მაგრამ აი თანამდებობაზე ყოველად მიუღებელია, ყოველად მიუღებელია. თუ თავდაცვის მიზნით შემოაკვდა, მე მგონი რომ შეიძლება. არ არის ეგ გასამართლებელი, როგორ შეიძლება რომ დაინიშნოს ისა მკვლელობის კი არა, გინდაც უბრალოდ დანაშაული ქონდეს რამე და დანიშნონ სათავეში და მაგან რა ის უნდა მისცეს სხვებს დარიგება. არაფრით არა ვარ მომხრე. მე მეშინიან აი ესეთი გაკრიტიკებისთვის, რომ მე ვინმე გავაკრიტიკო, უკვე ისეთი მდგომარეობაო, რომ მარტო ხელა ქალი ვარ და არავინ დემეცეს შვილო. მე არაფერი არ შემიძლია თქმა, თვითონ ჩათვალა ესე. თავისი ნება იყოს და ისე შიში მაქვს, რომ გაჩუმებული ვიყო ყველას წინააღმდეგ. არ უნდა დაენიშნათ, მაგრამ ეს ხომ მისი პიროვნებისთვისაც უარყოფითია, იმიტომ შეიძლება უარესი გააკეთოს მერე, ხო? ყოველ წუთას ხო არ შეიძლება ამის წამოძახილი, რომ აი თქვენ დაუშვათ მოკალით. აბა შეიძლებოდა ასეთი რამე, რისი იმედი უნდა მქონდეს? არ შეიძლებოდა.